დავიწყოთ? დავიწყოთ. მაინც კაია ხოლმე. მაინც კიდე შეკავე. კი, უნდა ჩამოხვიდე და დაბრუნდეს არში ისე. ჩამოსვი. 15 წელს ვიყავი როცა რუსთავის თეატრთან ერთად გასტროლებზე წავედით ლონდონში. ეს იყო კულტურული შოკი. აბრმავებდა ყველაფერს, რასაც იქხედავდი, ქალაქის განათება, ასფალტი. ლონდონში მივხვდი, რომ იქაურ ქუჩებში მართლაც საღაჯი რეზინის სუნი იდი. როგორ იყო გაზიანი სასმელის ბოთლებს ქუჩაში ვისროდით? ხო, მე მოგიყევი კიდეც ეგ მოვიწყებას გამისიოდეს შევედით. იმდენად აღტაცებულები და აღფრთოვანებულები გავხდით ამისგან, რომ ასე პირდაპირ ვანარცხებდით ასფალტზე. არსკდებოდა და ეს იყო ჩვენთვის წარმოუდგენელი რამე, რომ ასეთი ბოთლი არსებობს, რომელსაც ანარცხებ და არ ტყდება და შიგ თავსი ინარჩუნებს თავს. მე ეს ბოთლები შეფუთ ძალიან კარგად და წამოვიღე ჩემოდანში. ჩავდე თბილისში. წამოვიდა თბილისში და ჩემ დაბადების დღეზე ჩემ კლასელებს დავალევინე გოგოკო. ყველაფერი რაც აქ პიკადილი და რაც ნახე მაშინ როცა დავბრუნდი საქართველოში ვიფიქრე რომ ხაბიცი სადნა წავიდე. ეს დღე დადგა. შემდეგ მაგრამ აი პიკადილის უბანში რომელიც საკმაოდ პრესტიჟულია, გაიარე და ხალხმა გიცნო. ხო, მაკმაფია რო გადიოდა აქ. აი რანაირად შეიკრა ეს წრე? იმ მომენტში გაგახსენდა ის ბავშვობა? ყოველთვის მახსოვდა ის ბავშვობა აქ, როცა ჩამოვდიოდი საქმით თუ ისე და ყოველთვის ლონდონში ის ბავშვი ყოველთვის ცოცხალი იყო და უხაროდა ჩემაგიურად იმას, რომ მე აქ ვარ. როცა პინკადილიზე მიცნეს, ეხა შეიძლება ეს ძალიან პირობითი რაღაცა, იმიტომ რომ გიცნეს და მეორე დღეს ვეღარ გიცნობენ. ან სულ ერთი რაღაც არის, მაგრამ ის მომენტი, როცა შედგა, რომ გუშინ გნახეს თავიანთ სატელევიზიო არხზე და დღეს ქუჩაში დაგინახეს და ჩერდებიან და შენთან ერთად სელფს იღებენ და რაღაც გელაპარაკებიან როგორც კარ ნაცნობს. მან მახარეც მახდა მაშინ და უთხარი რომ მეთქი ახლა მე არაფერი აღარ უნდა გავაკეთო, იმიტომ რომ ის რაც მინდოდა უკვე შედგა და ახლა უკვე რაღაც ახალი მიმართულა. უნდა ახალი გეგმები უნდა დავსახო. ხო, რაღაცა იყო ამაში ძალიან სასიარო მომენტი. ერთ საათში რომ გადახედო შენ შემოქმედებით ცხოვრებას ასეთი სახით და ასე ვთქვათ, ასეთი შეჯამება გააკეთო, ასეთი გამოცდილება ჯერ არ მქონია არც ჩემს მშობლიურ ენაზე და სხვა ენაზე. What is your advice to people who want to make it? ხო, ხედავ რა სიამოვნებით ლაპარაკობთ. ისეთი სათავგადასავლო ცხოვრება მქონია თურმე. შემეძლო ჩემ ცხოვრებაზე ცოტა მელაპარაკა. იმ ფილმებზე დავუშვათ ჩემ შემოქმედებაში რომელიც რაღაცნაირად შეცვალა ან გადამწყვეტი ყოველ აწლეულში დავუშვათ რაღაც ახალი მოხდა ან რამდენიმე ქვეყნები ეს ენები და ის ანუ რაღაცნაირად თითქოს აი დაჯამება იყო თითქოს იმ პერიოდის რომელიც უკვე გავიარე. რა არის ყოველდღიურ ცხოვრებაში ხარ მას ხარ ფიქრობ რომ რაღაცა მთელი შენი ის ხარ და გაქთან ანუ თავს მიდიხარ სუპერმარკეტში ჩვეულებრი რაღაც ყოფით რაღაცებს აკეთებ და არ დაგაქეს შენი რაღაც გამოცდილება ყველგან ხო ჩვეულებრი ადამიანი ხარ როგორც ყველა რაღაცა ყოველდღიურობაზე მასშვები და რაღაცა მომენტებში გახსენებს ეს რომ აუ თურმე რამ ხელა შემოქმედებით იქ გაგივლია და ეს გაგიკეთებია და მე თვითონაც რო უყურებ ხანდახან ფიქრობ რომ ეს არც მახსოვდა რა რა კარგია ეგ სიუჟეტის გადახებაში გვეხმარება მახარე ჩვენი კამერამენი ხო? აუ თავი მგონია რიტა ორა. დიდარი გავხდეთ ვინ მე ქუჩაში მიცნობს ეს არის ყო ჩემთვის მოტივაცია რატო მინდოდა მსახიობო პირიქით მინდოდა რომ ამოხატვის რაღაც საშუალება ვიპოვო რომ ვაჩვენო ადამიანებს რომ კი ძალიან ძველი წნეხია გარშემო მაგრამ თავისუფლების ფასი არაფერი არ არის ხო და ამ სცენაზე დგომაც თავისუფლება ბედნიერების მოტანა შეგიძლია ადამიანისთვის ესევდიან ისტორიას რომ დაანახო იმენა და თავისუფლება ადამიანს იმიტომ რომ ავიწყებ თავის თავში ჩაკეტე რაღაც პატარა განცდებს რომლებს არ უშვებს გარეთ და შეიძლება სამყაროსთან არა კავშირი იმიტომ რომ ესე ჩაკეტე ლია ვამბობ რომ პროფესიას აკეს მაგიური ძალები შეიძლება გაარღვიო და ადამიანსთან ერთად მიოხლოვდე გულთან ისე რომ არ ციცნობდე მას. მერაბი და ბავშვი. აი, როგორი ძმები ყავს აქ. ერთი ძმები.
აჰა. ნატო ანჩელი არის ჩვენი მასპინძელი. ხო, დილამაზეს უბანში და საფში. ბატონო და ასეთი დაგვდა. ფესტივალის. მონაწილე ხავს. კი ბატონო. ლონდონის ქართული ფილმების ფესტივალის ფარგლებში გამართა გია ყანჩელის ხსოვნის საღამო, ერთგვარი ტრიბიუტი, რომელშიც ასევე მერაბ ნინიძე მონაწილეობდა. დააკვიზა სამყაროს, აღარ მოგინდება გაღვიძება მეორე დღეს ისეთი წნეხია, ყველა მიმართულებიდან ისეთი წნეხი მოდის. ამიტომ ესიც რომ ეს საქმე ალამაზებს მსხოვებას. და ეს არის გადასარევი, რომ ამასთან შეხება მაქვს. არ დამტოვა, არც მე არ დავტოვა ეს საქმე. მშვენიერია, ამისთვის მინდოდა ცხოვრება, რომ მიყვარდა ის, რასაც ვაკეთებდი. შენც მისნაირი ხარ და იმაში, როგორ შემიძლია მის მერე მე შენ იმჯეროდეს? შენ არანაკლებ უკვლელი ხარ, ვიდრე მე, უფრო უარესიც, იმიტომ რომ ის ქალი არ გეცოდებ. როგორც შეგიძლია ისე უნდა გააკეთო, როგორც შენ თვლი. ხო, აი რაღაც საშინელ რაღაცასაც რო აკეთებ, შენი ბესტი უნდა გააკეთო იმაშიც. მე რა რო თვლი, რომ ხა ეს არ არის დაუშვათ გადასარევი როლი, ეს ვიგულისხმობ, აუცილებლად უნდა გააკეთო 150% უკეთესად უნდა გააკეთო პირიქით, ვიდრე კარგად დაწერილი როლი და კარგად დაწერილი პერსონაჟი, უფრო ადვილი სათამაშოა, იმიტომ რომ ყველაფერი უკვე მოცემულობაში გიწერია იქ. მაგრამ ხანდახან ისეთ როლების თამაში გიწევს, რომ ფიქრობ ხა ამას რა მოუხერ, ხო ბულდოზერი ხო არა, როგორ შევცვალო ეს? როგორ გავა ადამიანურო, რათვის ება მივცე ან როგორ გავხადო საინტერესო, იმიტომ რომ ყველა გამოჩენა, ყველა გავლაც და ყველაფერი რაღაცა უკვე ის ხო სუ იქნება. ხო მაგალითად მახარებ გუშინ მე არ მინახავს მამა ჩემი 17 წლის ასაკში ეკრანზე, ანუ არ დარჩენილა არაფერი, რომ აი ფილმში უცებ მონანიებას უყურა, მე იქ 17 წლის ვარ, მე თორნიკე არავიძე ვარ, მე მოვედი პატიების სათხოვნელად, მე მაცხოვარი, მე ვარ ცოტვები შეგინდოდ. უცებ ვიფიქრე, რა უცნაურია ცხოვრება, რომ მას შეუძლია мама ნახოს 2022 წელს უყუროს мамას ეკრანზე, რომელიც არის 17 წლის, მასზე პატარა. მეტი რა ვთქო. ფიქრობ საინტერესო იყო, იმიტომ რომ ყოველთვის ვცდილობთ ხოლმე რომ ჩვენს სამაყო მსახიობთან გასაუბრება იყოს ცოტა არაორდინალური, ხანდახან დაფიქრდნენ თავიანთ პროფესიაზე და ახლა ვინაიდან მერაბ ნინიძეს ჰქონდა ერთგვარი მასტერ კლასი და შეჯამება თავის შემოქმედებით იგზის, სწორედ ამიტომ წავედით ამ ხაზით ამ რეპორტაჟში. კინოფესტივალი გრძელდება, კიდევ რამდენიმე საინტერესო თვე არის დარჩენილი. წინ და მე იმედი მაქვს რომ მასალას მოვიპოვებთ ლონდონიდან და ჩვენს მაყურებელს შევთავაზებთ თუ როგორ შეჯამდება საერთო ჯამში ეს ფესტივალი წელს.